ფაბრიკა არის მულტიფუნქციური სივრცე და ახალგაზრდების და თანამედროვე საზოგადოების თავშეყრის ადგილი, რომელიც ერთ სივრცეში აერთიანებს კაფე-რესტორნებს, ბარებს, არტისტების მაღაზიებს და სტუდიებს, საგანმანათლებლო სტუდიას, საერთო სამუშაო სივრცეებს და ყველაზე დიდ ახალგაზრდულ ჰოსტელს რეგიონში ასევე. ჩვენს ერთ-ერთ რეზიდენტს დაებადა იდეა ფაბრიკაში ხომ არ შემოგვეტანა მრავალჯერადი გამოყენების ჭიქები და ეს სისტემა დაგვენერგა. როცა დავიწყეთ სამუშაო შეხვედრები ამ კონკრეტულ იდეაზე და მის განსავითარებლად, აღმოვაჩინეთ სენის აქსელერაციის პროგრამა, რომელიც მხარდაჭერილია GIZ-ის მიერ და გადავწყვეტეთ, რომ მიგვეღო მონაწილეობა ამ პროექტში ჩვენი იდეით და რაღაცნაირად ტექნიკურად დაგვეხვეწა გამოცდილებებიც მოგვესმინა. ის სასმელი, რომელიც ფაბრიკას კაფე-ბარ რეზიდენტებთან იყიდება, გადის მხოლოდ ერთჯერად პლასმასის ჭიქებში, საღამოს რაღაც მონაკვეთებში. და რომ დავთვალეთ ეს რაოდენობა, გამოდიოდა, რომ წელიწადში ფაბრიკას სივრციდან დაახლოებით 9 მილიონამდე ერთჯერადი პლასმასის ჭიქა ხდებოდა ნაგავს საყრელზე, ისე რომ მათი სეპარირება ვერ ხდებოდა. თვითონ სისტემა არის ძალიან მარტივი. როცა მოდიხარ ობიექტზე, ყიდულობს სასმელს, შემოგთავაზებენ მრავალჯერადი გამოყენების ჭიქას, რომლისთვისაც თქვენ ტოვებთ დეპოზიტს. დეპოზიტი არის 3 ლარი. გაძლევენ ჭიქასთან ერთად ტოკენს, რომელიც აუცილებლად უნდა შეინახოთ. თქვენ შეგიძლიათ ეს ჭიქა გამოიყენოთ რამდენჯერაც გინდათ, სანამ წახვალთ, უბრალოდ უნდა შეიაროთ ნებისმიერ ობიექტში, დატოვოთ ჭიქა და ტოკენი და დაიბრუნებთ თქვენს დატოვებულ დეპოზიტს. გვიხარია, რომ მოგვეცა საშუალება სენ და GIZ-თან ერთად ეს პროექტი გავხორციელებინა. ამ პროექტის მთავარი ის არის, რომ ყველა რეზიდენტი ჩართულია და მნიშვნელოვანია ის, რომ ეს პროექტი თავის სიზნელის მიუხედავად წარმატებით განხორციელდება. პროექტი ბევრ სხვა ქვეყანაში წარმატებით მუშაობს, მაგრამ საქართველოში ჩვენ ვიქნებით პირველები, ვინც ამ სისტემას დანერგობს. ამ პროექტს გააჩნია ორი მთავარი ბენეფიტი. პირველი არის ეკოლოგია, ხოლო მეორე ჩვენთვის და რეზიდენტებისთვის ხარჯის შემცირება, რადგან ჩვენ უკვე აღარ შევისყიდით პლასმასის ერთჯერად ნაწილს. ასევე მომხმარებლისთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ნებისმიერ ობიექტში შეიძლება ჭიქის დაბრუნება და დეპოზიტის აღება. ხვდებით, რომ ეს არის ინოვაციური პროექტი, რაც საქართველოში ჯერ არ განხორციელებულა. ეს სისტემა ფაბრიკაში დაინერგება 2025 წლის ივნისიდან და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ დიდი წარმატებით გააგრძელებს მუშაობას.